Καλπατονό. Αγιεψάπονι. Μοπτζαντί τα σουρκί δαμπάνε. Kartuli tiyatris istoriyashi ert-erti sauketeso spektaklit man titkmis mteli msoplio moiara. Kavkasiur tsartsis tsrashi pirlive spektaklidan moqolebuli 10 tseli itamasha. Partnerobas Iza Gigoshvilitan ertad Tatuli Dolidzets utsevda. Ძალიან კარგი პარტნიორი იყო, სათოთ ეს იყო ადამიანი, რომელიც აი თითქოს სულ მზად იყო, რომ ვიღაცა გაეხარებინა, გაეხალისებია, თუ დაინახავდა, რომ ვიღაც ვერ არის კარხასიაძე, აუცილებლად რაღაცას მოიფიქრებდა, რომ გაეცინებია და კარხასიაძე დაეყენებია. ბავშვობიდან დიდ დროს ატარებდა სამხატვრო სკოლის სახელოსნოებში. ამ სასწავლებლიდან ახსოვს თათული დოლიძეს მისი ბავშვობის მეგობარი და თეატრალური პარტნიორი. ნიკოლაძის სამხატვრო აკადემიასთან რამდენიმე წლის შემდეგ პირველად მივიდა. თეატრში გატარებულ საუკეთესო წლებთან ერთად თათული დოლიძე ამ სკოლასაც ნოსტალგიით იგონებს, რომ ამართან დაკავშირებით გაკეთებული კედლის გაზეთიც სწორედ მაშინ მიიღო საჩუქრად. აი ამ ადგილას იმიტომ მოგიყვანეთ, რომ აი აქედან მახსოვს, მე გია კარგად. აი ეს გახლდათ აქეთა მხარეს სამხატვრო სკოლა და აი აქ ცხოვრობდა გიამბის. გია უკვე სტუდენტი იყო. ანუ ესე იგი ასე გამოდის, რომ ჩვენ მანამდე ვიცნობდით ერთმანეთს, რომ ჩამოდიოდა ჩვენთან ლექციების მერე. Მოდიოდა აი აქ ერთი ოთახი იყო, სადაც გამიცადინებდნენ და ნუ გიას გამოჩენია და ატყდებოდა ერთი ამბავი. ციგნში პირველად ქვეყნდება საზოგადოებისთვის უცნობი დეტალები მსახიობის სიმბირში გადასახლების შესახებ. 1985 წლიდან დაიწყო გიაფერაძის იძულებითი გასტროლები საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ციხეებში. სიმბირშიც მასთან და სხვა მეგობრებთან ერთად ანდრეი მირონოვი და ალექსანდრე აბუდულოვიც აკითხავდნენ. ერთხელ პატიმართან სახალხო არტისტები მხოლოდ ერთი პირობის დაცვით შეუშვეს. მოთხოვეს ესეთი, რომ მე თუ მიესალმები ჩვენ პატიმრებსო ჩავწერთო და ახალ წელს გაუშვებთ საახალწლო მილოცვას. ამან ჩაწერა, მაგრამ რა ჩაწერა? Турმე რო გაუშვიათ ესე მე ვო ჩამოედე აქ ჩემ მეგობრის სანახავათო გიაფერაძის რომელიც ჩავარდა ამ გაჭირვებულ მდგომარეობაში შემთხვევითო მაგრამ ის თადებითი პიროვნება აქ აიპიროვნება ნიჭიერიაო და იმედია მალე სახში იქნება და თქვენც იმედია რომ მალე იქნებით სახში და რო გაუშვიათ ახალწელს ეს რადიოში ამ იმაში პირველი კაცი გამხდარა გიაფერაძე. ამ და სხვა ბევრ მოგონებას, რომელიც ილოფერაძემ ერთ წიგნში გააერთიანა, ხალხი დღეს სამეფო უბნის თეატრში გაეცნობა. ამ წიგნით კიდევ ერთხელ გაიხსენებენ გიაფერაძეს, რომელსაც ხუთშაბათს დაბადების დღე აქვს.